ჩვენ ყოველას გვიხარია სტატუსის მიღება და რატომ გვიხარია ახლა მოდით პირდაპირ თქვა ჩვენს გუნდს და რა მარტო გუნდს არამედ ჩვენს ტელევიზიაში და ყველა მოაზროვნე ქართულს ჩვენ სტატუსი მივიღეთ ისე რომ ცალფეხზე არ დავდექით წერტილი ეს არის ყველაზე ლაკონური გამოხატულება ჩვენი წარმატებისა ჩვენ შევინარჩუნეთ ჩვენი პრინციპული დამოკიდებულება საკუთარ ინტერესებისადმი ჩვენ არ ჩავერთეთ დაღუპელ ომში ჩვენ არ გაუყადრეთ თავი ვირიშვილებს ევროპარლამენტიდან, რომლებიც კეზერაზე იძახდნენ, რომ ეს არის მედია მაგნატი თუ მედია ორგანიზატორი და ბიძინა ივანიშვილზე იძახდნენ, რომ ის დემოკრატიის საფრთხეა და მიშაზე იძახდნენ, რომ დემოკრატიის შუქურაა. ჩვენ ეს ყველაფერი გადავლახეთ, ჩვენ წარვი არ შევიხარეთ, ჩვენ ინტერესები გავატარეთ, ჩვენ გვაქვს უგიზო მიმოსვლა და სავაჭრო კავშირი, ოღონდ სანქციებს არ ვარღებთ რუსეთთან, რაც ჩვენი ეკონომიკისთვის კარგია. გვაქვს ურთიერთობა სამხრეთთან, დასავლეთთან, აღმოსავლეთთან და ჩრდილოეთთან. და ვართ ევროპის ნაწილი და მივდივართ ევროპაში. ჩვენ ჩავშალეთ, სუსის განცხადება გაიხსენეთ, ის ვერაგი ღონისძიება, რომელსაც არ უნდა მოეცათ ჩვენთვის ეს სტატუსი, რაც მოგწეს და ეს იქნებოდა საბაბი არეულობისა, ესეც ჩავშალეთ და მოკლედ ყველაფერი კარგად არის ამ ეტაპზე. მე მინდა რომ რო თქვენი მოსაზრებები გავიგოთ, თქვენ ეთანხმებით თუ არა ჩემს შეფასებებს. მეთანხმები და მე გავაგრძელებ შენს აზრს. პირველ რიგში დავიწყოთ იმით, რომ ჩვენ გქონდა ანუ ორი არჩევანი იყო სიანულაში რა. ერთი გზა იყო, რასაც თავაზობდა ანუ ოპოზიციის გზა, რომელიც ამბობდა რომ ჩვენ ევროპაში ვერ შევართ თუ არ დავუჩოქებთ ევროპელებს და ყველაფერს არ გავაკეთებთ, რაც მას უნდათ და იმაზე მეც. ანუ სიანდლეში ანუ ოპოზიციის აზრი რა იყო, რომ თუ ჩვენ საკმარისია გამოვთქვათ საკუთარი აზრი, საკმარისია გქონდეს საკუთარი სურვილები, საკუთარი ეროვნული ინტერესები, ეს ყველაფერი შეიძლება აღმოჩნდეს ევროპის საწინააღმდეგო. ანუ ეს იყო ერთი აზრი და თქვენ გახსოვთ რა ბოლო რამონდემ წელს გამოლობაში ფაქტურად იყო ამ ორი მოსაზრების დაპირისპირება, რომ ჩვენ ევროპაში შევდივართ როგორც ქვეყანა, რომელსაც აქვს საკუთარი ინტერესები, თუ შევდივართ ქვეყანა, რომელსაც ჭირდება უფროსი ძმა, мама, პატრონი, მფარველი, ბატონი და ასე შემდეგ. ოღონ ანუ მართლა ეგონათ რა, მართლა იყვნენ დარწმუნებული, იმიტომ რომ ჩვენ რო შევხედოთ ანუ სააკაშვილის რეჟიმი მთლიანად აგებული იყო იმაზე, რომ ჩვენ საქართველოში ვაკეთებთ ყველაფერს, რაც გვინდა და ამის გარანტორი არის ანუ ცხოველები. უცხოური ლეგიტიმაცია. საქართველოს მთავრობა წავიდა საკმაოდ ასე ვთქვათ ერთი შეხედვით რისკიანი გზით. ანუ რისკიანი გზა გულისხმობდა იმას, რომ ჩვენ ვაფიქსირებთ, რომ გვაქვს საკუთარი ინტერესები. ჩვენ ვაფიქსირებთ, რომ ვართ საქართველო და ვართ ქვეყანა, რომელსაც თქვენ წარმოიდგინეთ, რომ თქვენ თუ გაქვთ ინტერესები, ჩვენც გვაქვს ინტერესები. რაც აკაური ადამიანებისთვის, რომელიც და წარმოდგენაში ან რუსეთის მამიზროლი უნდა შეცვლილიყო ლიტვის როლით, ან ლატვიის როლით, ეს იყო ძართულად გასაგები და ეხლა ეს არის ტრაგედია ოპოზიციისთვის. ეხლა აღმოჩნდა, რომ ჩვენ ევროპაში შევდივართ არა როგორც მაგალითად რაღაცა მესამე ხარისხოვანი ქვეყანა, რომ არანაირი თავმოყარეობა არ აქვს და ვიქნებით ვიღაცების, არამედ ქვეყანა, რომ რაღაცა ინტერესები გვაქვს. და ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენ გვინდა კარგად ცხოვრება, გვინდა ეს. ანუ ან შევხედოთ ევროპის სტრუქტურას, ანუ ევროპაში არიან ქვეყნები, რომელსაც არც ისე ძლიერი ქვეყნები ხა, სადა ხარო წარმოიდგინეთ ხა, სად უნგრეთი და სად გერმანია, ხო? მაგრამ უნგრეთს აქვს საკუთარი პოლიტიკა. შესაბამისად, ჩვენ მომავალშიც კი, ოდესაც შევალთ, ასე ვთქვათ, ევროკავშირში და გვექნება ჩვენი წარმოდგენა, ჩვენ უკვე აქედან ვაცხადეთ, რომ ჩვენ ევროკავშირში ვიქნებით თვითყოფადი სახელმწიფო, რაც ჩემს არის ძალიან მაგარი, რა. და სადამდე ჩემს მეო გერმანია, იმიტომ რომ გერმანიაში პრობლემებია, გერმანიაში მაგალითად ძალიან არ მოსწონთ საკუთარი ენერგეტიკული პოლიტიკის კრახი, საკუთარი ენერგეტიკული რესურსების გაძვირების ამბავი, რაღაც გეოპოლიტიკური, მე ვიტყოდი პირდაპირ, მათთვის სრულიად გამოუსადეგარი მიზნებისთვის.